რა არის სადეპოზიტო თანხა და რა დანიშნულება აქვს? ხშირად გვეკითხებიან, რა არის სადეპოზიტო თანხა და რატომ არის საჭირო. ნებისმიერი აუქციონი მუშაობს კაცრი წესით. აუქციონზე მოგებული ავტომობილი უკან არ ბრუნდება. გაუქმების შემთხვევაში კომპანია აუქციონს უხდის პირგასამტეხლოს და ეს ვრცელდება მომხმარებელზე. სწორედ ამიტომ აუქციონში მონაწილეობისთვის სადეპოზიტო თანხის განთავსება სტანდარტული და აუცილებელი პირობაა. დეპოზიტის ოდენობა დამოკიდებულია იმ ავტომობილის ღირებულებაზე, რომლის შეძენასაც გეგმავთ. კომპანიის ანგარიშზე სადეპოზიტო თანხის ჩარიცხვა რეალურად ადასტურებს თქვენს მზადყოფნას ავტომობილის შესაძენად. ჩვენი რეკომენდაცია: აუქციონში მონაწილეობის მიღებამდე მაქსიმალურად გადაამოწმოთ ავტომობილის მდგომარეობა, მიიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება და მხოლოდ ამის შემდეგ დაადასტუროთ მონაწილეობა. რა ხდება აუქციონის მოგების შემდეგ? თუ მოიგებთ, სადეპოზიტო თანხა ავტომობილის ღირებულებას გამოაკლდება. თუ მონაწილეობის მიღებამდე გეგმები შეგეცვალათ, დეპოზიტი სრულად ბრუნდება. მადლობა ნდობისთვის, ჩვენ ერთად ვქნით ავტოიმპორტის საუკეთესო გამოცდილებას. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, რო არ გამოგჩეთ საჭირო ინფორმაცია, რჩევები და საუკეთესო შეთავაზებები.